Politikური კოალიცია ქართული ოცნების ახალციხის რაიონული შტაბი აგრძელებს მოსახლეობასთან შეხვედრას. დღეს ჰქონდა შეხვედრა ურავლის, სოფელ ურავლის მოსახლეობასთან, ასევე გვინდა თუ მოვასწრებთ შეხვედრას სოფელ ხეოთის მოსახლეობასთან. ამ შეხვედრების დროს ჩვენ მოსახლეობას ვაცნობთ ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატის ბატონ გიორგი მარგველაშვილის პროგრამას, ვეცნობით მათ პრობლემებს, ვსახავთ ამ პრობლემების მოგვარების გზებს, ასევე მათ ვაცნობთ ქვეყანაში და ჩვენს რაიონში შექმნილ პოლიტიკურ სიტუაციას, ვსაუბრობთ ჩვენს პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებზე და ვსახავთ გეგმებსა და გონიზიებებს რომაული არჩევნებისთვის. ჩვენ იმედი გვაქვს და მერთმა ოცნების უნარი არ დაგვიკარგოს. ხო, ნამდვილად ვფიქრობ, რომ რასაც იგეგმება, რასაც ფიქრობთ ჩვენი ქართული საზოგადოება, იმედია ყველაფერი ალბათ 80%-ით მაინც ასრულდება. შეგვიძლია საკმაოდ კარგი განწყობა თქვენს შეაფასებთ ამას და შეხედოთ. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს პატარა ვიდეო კოლაჟი გაკეთებული 9-წლიანი მართველობის ამსახველის შესაბამისი კადრებით. შემდგომ ის პატარა და გრანდიოზული გეგმები, რაც ჩვენ უნდა გაგვეხორციელოთ შემდგომ მარგველაშვილის ბატონ გიორგის გამარჯვების შემთხვევაში და ბატონო.